Corporația Gazmonaidazi საქართველოში კუთვნილი არტევის დაბრუნებას ითხოვს ყოფილ ხელისუფლებასთან 4-წლიანი უშედეგო მოლაპარაკებების შემდეგ ყაზახურ მხარეს თბილისის რაზდრამანაწილებელ კომპანიაში მართვის სადავების დაბრუნება ისევ სურს პრობლემა დავალიანება, რომელიც ყაზახ ინვესტორებს 2009 წლამდე გაზის ქართულ მომწოდებლებთან დაუბრუნდა. Მოლაპარაკებების აღდგენას ამჯერად უკვე ყაზახური ოფიციოზი იწყებს ახალ მთავრობასთან განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს სწორედ ყაზტრანსგაზი იყო. Kazakhuri სახელმწიფო ენერგო ჰოლდინგი საქართველოში საკუთრებას 2009 წლიდან ფიქტიურად ფლობს. Qazstransgaz თბილისის ვალის ამოზაღებად დღემდე გაზის კორპორაციის დროებითი მმართველი განაგებს, რომელსაც კუთვნილი 40 მილიონი დოლარი ერთ წელიწადში უნდა დაებრუნებინა. Вада 4 წლამდე გაიზარდა, ისე რომ ყაზახი მენეჯერების ინტერესები ბოლომდე იგნორირებული დარჩა. Ленья долбол 40 миллионов, то 40 მილიონს ვაღიარებ, თუმცა დროებითი მართვის პირობებში ვალი არათუ შემცირდა 65 მილიონამდე გაიზარდა. თან გაითვალისწინეთ, რომ სახელმწიფო თავისავე მართოს ყველა საუკეთესო პირობა შეუშვა. გაზის შესაწყდი ფაზი მნიშვნელოვნად გაიარდა, თუმცა მაინც უკვე შედეგი მივიღეთ. არაერთხელ ვცადეთ გამოსავალი მოლაპარაკების გზით გვეპოვნა, თუმცა წინამთავრობასთან ამას ვერ მივახციეთ. Имас риси გამოსწორებაც მენეჯერებმა ვერ შეძლეს, ახალ მთავრობასთან ოფიციალური ასტანა ცდილობს. Თავრობის ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრისას ყაზახეთის ვიცე-პრემიერისა და დელეგაციის სხვა წევრების საუბრის მთავარი თემა სწორედ ყაზტრანსგაზი და ჩამორთმეული უფლებები იყო. Საკითხის საბოლოო შეთანხმებამდე ვფიქრობ, რომ მთელი რიგი პრობლემური თემების გადაჭრა მოგვიწევს. თუმცა ვატყობ, რომ განწყობა რადიკალურად უკეთესობისკენ შეიცვალა. Საქართველოს მთავრობა მოსალაპარაკებლად მზადაა. Პოზიცია მარტივია. Pesakutre კომპანიის მართოს ვალის დაბრუნების შემთხვევაში დაიბრუნებს. Ხოლო იმ განსხვავებით, რომ გაზის კორპორაციის ნაცვლად თანხას ახალი კრედიტორი, ფინანსთა სამინისტრო მიიღებს. Რაღაც განსაკუთრებული პრობლემა არაფერი არ არის, ყველაფერი არის კეთილინება და ჩვენ მზად ვართ ამისთვის, განვიხილოთ ეს თემა და ურთიერთ მოლაპარაკების ნიადაგზე ყველაფერი დარეგულირდება. Იყო შეცდომები ორივე მხრიდან, როგორც ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, ასევე კომპანიის მენეჯმენტის მხრიდან იყო შეცდომები და ვფიქრობთ, რომ ეს მოლაპარაკების პროცესი ფინანსთა სამინისტროსთან ერთად, პირველ რიგში და ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან ერთად ერთობლივად უნდა წარიმართოს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში მოხერხდება, რომ დარეგულირდეს ეს პრობლემები და ყაზახური კომპანია დაუბრუნდეს მენეჯმენტს. შესათანხმებელია ვალის ოდენობაც. ყაზახური მხარე დამატებით წარმოქმნილ 25 მილიონ დოლარს არ აღიარებს. ეს საურავებია, რომლის წარმოქმნაში ჩვენ მონაწილეობა არ მიგვიღია. მომგებიანი კომპანია დავტოვეთ. დამატებითი ვალდებულება ამ 4 წელიწადში გაჩნდა და ეს ყოველივე მართველი გუნდის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია. მთელი ამ დროის განმავლობაში ქსელის რეაბილიტაციაში თეთრიც არ ჩაუდიათ. Ამბობენ, რომ დანაკარგების 15%-ამდე შეამცირეს. Ამ შემთხვევაში უბრალოდ წარმოუდგენელია, თუ როგორ ვერ მოახერხა საქართველოს გაზის კორპორაციამ კუთვნილი ვალის დაბრუნება. ვითარების სირთულის მიუხედავად, ყაზმუნაიგაზ ჩამორთმეული უფლების დაბრუნების იმედი მაინც აქვს. კომპანიის მენეჯერი მოლაპარაკების წარმატებით დასრულების შემთხვევაში პროგნოზულ დასკვნასაც აკეთებს და განმარტავს, რომ ახალ პოლიტიკურ რეალობაში ყაზახური აირის იმპორტის განხორციელება შეძლებს, რომლის ფასი გაცილებით შეღავათიანი იქნება.